მოგესალმებით. Telekompania Trialtis ეთერშია გადაცემა შენი თვითმმართველობა. Მე ამ გადაცემის წამყვანი კოკა კიღურაძე ვარ. Და დღეს ჩვენი გადაცემა შეეხება ადგილობრივი თვითმმართველობის საკითხებს ტრადიციულად, რასაც ჩვენ ვაშუქებთ ძირითადად ამ გადაცემაში. Და დღეს უფრო მეტი აქცენტები გვექნება ადგილობრივი თვითმმართველობის ისტორიაზე საქართველოში, მის დღევანდელობაზე. Დღეს ამ სფეროში მიმდინარე ძალიან მნიშვნელოვან საკითხებზე, რომელზეც ჩვენ გადაცემაში სასაუბროდ მოვიწვიეთ ექსპერტი ადგილობრივი თვითმმართველობის საკითხებში, ბატონი დავით ლოსაპერიძე. Მოგესალმებით, ბატონო დავით. დიდი მადლობა ამ გადაცემაში სტუმრობისთვის. Და პირველ რიგში, სანამ უშუალოდ ადგილობრივი თვითმმართველობის ისტორიულ ანალიზს შევეხებოდეთ, მე მაინტერესებს ჩვენი მაყურებლისთვის, რომ უფრო ცხადი გავხადოთ ერთი მნიშვნელოვანი საკითხი. საერთოდ, სანამ ის ისტორიაზე ან დღევანდელობაზე რაღაცა კითხვებს დავსვამდეთ, ვისაუბრებდეთ, ზოგადად მაყურებლისთვის ცხადი რომ გახდეს, რაში გჭირდება ადგილობრივი თვითმმართველობა ზოგადად? Და მე ვიცი და დარწმუნებული ვარ მაყურებლებმაც იციან ზოგადად, რომ არსებობს მართველობის ბევრი სხვადასხვა ფორმა, რომელიც ისტორიაშიც გამოგვიულია, დღეს სხვადასხვა მართველობის ფორმები არის გავრცელებული. მაგრამ აი რატო მაინდამაინც ადგილობრივი თვითმმართველობა და რატო ცდილობენ ესე რაღაცა ადგილობრივი თვითმმართველობის დამკვიდრებას საქართველოში, ან თუ ცდილობენ საერთოდ, თუ არ ცდილობენ? აი დაახლოებით ამ მიმართულებით რომ ვისაუბროთ და ჩვენი მაყურებლისთვის უფრო ნათელი გავხადოთ ეს საკითხი. სამი კითხვა გამოდის. ხო, ნუ დავი. რა არის თვითმმართველობა, რისთვის გვინდა? მეორე, რატომ ცდილობენ თუ ცდილობს და ვინ ცდილობს? და მეორე, ცდილობენ თუ არა საერთოდ? რა თქმა თვითმმართველობა პასუხი არის ძალზე მარტივი კარგი ცხოვრებისათვის. სხვა ფორმები ვერ უზრუნველყოფენ ამ კარგი ცხოვრებას? მართლობის სხვა ფორმები მაგალითად. საერთოდ ადამიანზე ბევრს საუბრობენ, გონიერი არსება, არაგონიერი არსება და ასე შემდეგ, მაგრამ ადამიანი აკეთებს არჩევანს, თვითონ ცდილობს რომ იცხოვროს კარგად, ხო? და ადამიანთან მასაც ასევე ცდილობს იცხოვროს კარგად. ის ქვეყნები, სადაც არსებობს თვითმმართველობა, ცნობილია, თქვათ, განვითარებული, ან განვითარების პროცესში მყოფი, სწრაფად ან ნელა, და ქვეყნები, სადაც შეზღუდულია ყოველივე ეს. ახლა ისტორია გვიჩვენებს და სტატისტიკა და ჩვენი ცხოვრებაც ყოველდღიური, ადამიანები რატომღაც იმ ქვეყნებში გარბიან, სადაც ეს ყველაფერი არის. მე არ მინახავს, რომ თქვათ, ამ იმის გამოცხოვრობენ კარგად, რომ ადგილობრივი თვითმმართველობა აქვთ. დიახ, ეს ერთ-ერთი განმტკიცებული ფაქტორია, ამაზე სამწუხაროდ ჩვენთან ნაკლებს საუბრობენ, მაგრამ არიან ქვეყნები, თქვა, დიდარი ქვეყნები, სადაც ეს არავითარია, თქვა, ადგილობრივი ინიციატივა არ არის, ყველაფერი წყდება ზემოდან და იმ ქვეყნებიდანაც ტოლვა არის, იმ ქვეყნების, სადაც ეს ყველაფერი არის. ადამიანი მიისრაფის ნაკლები წინააღმდეგობისაც, როგორც წყალი, როგორც ნებისმიერი ან ცოცხალი ორგანიზმი მით უმეტეს, სადაც იქნება უფრო კომფორტული გარემო და ასეთ, ასე ვთქვათ, ავტორიტარულ სისტემებში, სადაც ვთქვათ, არის ნავთი, მაგრამ არ არის თავისუფლება, რატომღაც ყველა ვერ გზნობს თავს კომფორტულად. ან მცირე ნაწილის ხელშია ქონებას და ძალაუფლებას თავმოყრილი, ან და შეიძლება იყოს ქონება არ იყოს პრობლემა, მაგრამ იყოს პრობლემა, ვთქვათ, იგივე ვთქვათ, პირადი თავისუფლებისა და ჩარევისა. Ну ასეთი, მაგრამ მე არ მინახავს, რომ მილიონობით ამერიკელი ან ევროპელი გარბოდეს საცხოვრებლად, ვთქვათ, იგივე ჩრდილოეთ კორეაში და არც ადრე, ვთქვათ, თუ გარბოდენ საბჭოთა პერიოდის საბჭოთა კავშირიდან ამერიკაში და არა ამერიკიდან არ გამოგცებოდა მილიონობით ადამიანი რუსეთში საცხოვრებლად. Ну ეს მე მგონი თავისთავად მეტყველებს იმაზე, რომ იქ ჯობია ძალზე მარტივად. ახლა თვითმმართველობა რა როლს თამაშობს ყოველივე ამაში? ერთ-ერთ გადამწყვეტ როლს მე ვეტყვი, რომ თუ არ არის ჩამოყალიბებული სისტემა, რაც არ უნდა, თქვა, საკეთებული ცვლილებები და საკეთებული წარმატებები იყოს მიღწეული, საზოგადოება ვერ ახერხებს სტაბილურ განვითარებას. ეს არის ისეთივე ჭეშმარიტება, როგორც 2-4-ია, თუმცა ჩვენ ტიპის საზოგადოებებში ამას ნაკლები ყურადღება ექცევა. და ამ შემთხვევაში საქართველოში ადგილობრივი თვითმმართველობა არსებობს. ყოველ შემთხვევაში ფურცელდი ამ კოდექსში მინახავს, რომ ვინ გვაიძულებს, მე ახლა მეორე და მესამე კითხვაზე რომ შემოგვა, რადგან მინახავს, რომ ადგილობრივი თვითმმართველობა არსებობს, ამას არ გამოუწევია ჩვენი ქვეყნის რაღაც დიდი განვითარება და ხო, არა, არსებობს. ახლა შეიძლება არსებობდეს ქაღალდზე, შეიძლება არსებობდეს რეალურად, მაგრამ ნაცი შეზღუდული ფორმებით და
შეიძლება კიდე ვთქვათ დეკლარირებული იყოს მხოლოდ და მხოლოდ არ ამარტო ქაღალდზე ისე ზოგადი ფრაზებით, მაგრამ არც გამამდებლობა უწყობთ ეს ხელს და არც ვთქვათ ყოველდღიური პრაქტიკა. საქართველოს ამ ხელ შუაშია, ხა ვერ ვიტყვით რომ საერთოდ არაფერი არ არსებობს და ვერც იმას ვიტყვით რომ ყველაფერი იდეალურად არის, ხო? ვინ გვაიძულებს? Modi tasit kut, aravin ar gvaizulebs. Es aris tamashis tsesebi, tu tamashis tsesebshi gvinda shesvla. Unda gavaketot. Zalze martivat ai ferburtis meqvarulebi qolaze upro gaigeben. Aravin ar aizulebs kartulebs, rom itamashon ferburti. Arts tsikhi amaze, arts dakhvla da arts jarimebi da araperi. Magram ratomgas adamianebs undat matchois kartulebis adamianebi vart gvinda vitamashot ferburti da gamarjvebas ki gvinda. Akha favrom tvkat kartulma gundema sartashoriso evropis tasebis tasem soplio championatze miigol monatsileba zalyan siamaqit aghvisebit. Ogond amas chven aravin ar gvaizulebs gvinda tu ara tvkat NATO standardebian tvkat gaeros deklaratsia ches chveknat. მეორე მხარეა თამაში თუ გინდა აქ უკვე სხვა წესებია და ამ წესებს უნდა დაიმორჩილო. არ შეიძლება თქვა 50 კაცი გავიდეს გუნდში ავტომატებით ხელში. არის 11-11 მოთამაშე, ხო? ასე რომ უნდა ჩვენ საუბრობთ სისტემას გვაიძულებენ ან მოთხოვნები არის, ჩვენ გვეუბნებიან ძალზე მარტივად ჩვენი საზოგადოებრივი კოლეგები, პარტნიორები ან პოტენციური პარტნიორები, ვისაც სურთ რომ ჩვენთან თქვა კონდეთ კარგი ურთიერთობა და თქვა თვითონ მოკავშირეებად და გვერდში მდგომებად გვეუბნებიან რომ თამაშის წესი არის ესეთი, ჩვენ ყველა გვინდა არ გვინდა ამ თამაშის წესს ვერ მომრჩივ. 11 ფეხით თამაშია და ხელით თამაში არ შეიძლება მოედანზე ვთქვათ. მე კარის გარდა ისიც განსაზღვრულ შემთხვევებში, ხო? აი ეს პრინციპია, ძალზე მარტივი პრინციპია. თუ გინდათ ითამაშეთ, თუ არ გინდათ მოითამაშებთ. ხა მეორე მხარეა საქართველოს უნდა თუ არა ეს ყველაფერი და აქ უკვე ცოტა სერიოზულად გვაქვს საქმე. ნეგატივისაკენ მაინც და მაინც დიდი მოთხოვნა ამისა საზოგადოებაშიც და განსაკუთრებით პოლიტიკურ კლასშიც არ არის. ნუ ხშირად აპელირებენ ბევრ მიზეზებზე და მიზეზებს საკე შეიძლება ვისაუბროთ, მაგრამ ერთ-ერთი ძირითადი მიზეზი ან რატომ გვაიძულებენს პასუხად არის ის, რომ ეს არის გარედან მოხვეული, თავს მოხვეული რაღაც მაგალითები, რომელიც ქართველის ბუნებაში არდევს. რაც რა თქმა უნდა არის ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი წამოჭერით, რაც შეეხება ისტორიას, ისტორიული წანამძღვრები საქართველოში ადგილობრივი თვითმმართველობის. ეს ხშირად საუბარი არის, რომ ეს არის მართლობის ფორმა, რომელიც საქართველოში ცდილობთ რომ ეხლა დავამკვიდროთ, თუმცა როგორც აღმოჩნდა ჩვენი წინაპრები ამაზე მოდიდან ფიქრობდნენ. ამ სისტემის საქართველოში ფიქრობდნენ, ახორციელებდნენ. ხო, ახორციელებდნენ და როგორ ახორციელებდნენ რეფორმებს? მე არ დავიწყებს ძალზე ძველი ისტორიიდან და თქვათ ანტიკური ქალაქებიდან ან პოლისებიდან, თქვათ ან დიდი მცხეთას ან არქეოპოლისიდან და ასე შემდეგ. არც თამამეფის სიტუაციაში შევეხებით, თუმცა აქ რომ შევხედოთ წყაროებს და ის მოქმედ სისტემებს, იქ ნახავთ დაახლოებით ისეთივე სისტემას, როგორც ეს მუნიციპალური სამსახურები, კეთილმოწყობა, წყალმომარაგება, აღარ დეკონცენტრირებულ მართლობას გავხსნით. არა, ეს იყო ადგილობრივი ქალაქებს ამირები და დიდ ქალაქებს ამირთამირები მართავდნენ. ესენი იყო შიდა დამოუკიდებელი, კიდევ უფრო სრული დამოუკიდებლობის თბილისის კომუნის მაგალითი არის თბილელი ბერების, მაგრამ მოდით ეს მაინც ჩავთვალოთ, რომ იყო რაღაც მართლობიტი რაღაც სტრუქტურა, შურთა მონთასები აღმოსავლეთის გავლენაც იყო, ბიზანტიური გავლენაც იყო, რა თქმა უნდა, მაგრამ დასუფთავების, ადგილობრივი მოსაკრებლების ამოღების და მთელი სისტემა არსებობდა. ეს არის ყო ის, რომ ქართველები ხოთ ხმალს ვიქნებდით და მეტი არაფერი. ეს იყო ტიპიური ჩამოყალიბებული მაშინდელი ცივილიზაციის პოლობაზე საკმაოდ განვითარებული სისტემა და რა მიზეზი შეიძლება იყოს? აი მაგალითად ეს იყო უბრალოდ მეფეებისთვის რაღაცა გამარტივებული მართლობის ფორმა და ამიტომ იყენებდნენ ამას, თუ ისინი ფიქრობდნენ რომ აი მოქალაქეებს უფრო გავუადვილდება და ეს გაგება ასეთი. არა, მოქალაქეების გაგებაზე აქ ნაკლებად არის საუბარი, ახლა კლასიკური ფორმებით, როცა ძველი ბერძნული დემოკრატია იწყებოდა, შემდგომ რომის იმპერია, შედარებისათვის რომის იმპერიას მთლიანად მართავდა ცენტრალური აპარატი, იყო 8000 კაცი 50 მილიონიან სისტემაში. ახლა ამ პრინციპით საქართველოს იმაში თქვათ მუნიციპალური მართლობის სისტემა, მუნიციპალური მართლობის სახელმწიფო მართვაში მთლიანად შეიძლება იყოს 500-მდე მოხელე და არა 100,000-მდე მოხელე ცენტრალური. ეს პროპორციები რო არის? ეს პროპორციები რომ ავიღოთ. Ну, კი, მაგრამ ხა რომის იმპერია არ ყვაოდა ასეთი ადამიანის უფლებების დაცვით და მათი გლადიატორების გახსენება რადგან, მაგრამ როგორ ახერხებდა სტაბილობის შენარჩუნებას? ძალზე მარტივად მუნიციპია,
მუნიციპიები, ანუ ადგილობრივი თვითმმართველობა ადგილზე ჰქონდათ უფლებები, სახელმწიფო აწესებდა ძირითად ჩარჩო წესებს, კარგს თუ ამაზე ლაპარაკი შორწაგვი ყვანს, ბევრი კარგი, ბევრი ცუდი, მოდი ასე ვთქვათ, მაგრამ აი ამის ფარგლებში ადგილზე თემი თავის წარმომადგენლებით იღებდა რაღაც გადაწყვეტილებას, ირჩევდნენ ქალაქის თავებს, სენატორებს, ვთქვათ, იქაც იყო ელიტებს შორის ბრძოლა იყო, დაპირისპირებები, ხშირად ხმლით ხელშიც იყო დაპირისპირებები, მაგრამ ადგილზე ადგილობრივი მნიშვნელობის საქმეები წყდებოდა. ახლა მე არ შევეხები უკვე თანამედროვე დროს რაც შეეხება, ნამდვილად არ დავიწყებ ახლა პოსტულატების ჩამოთვლას, უბრალოდ ვინც დაინტერესებულია ჩემზე ბევრად უკეთ და ჩემზე კი მართლმსვენიერად აქვს ჩამოყალიბებული მე-19 საუკუნეში ეს 70-იან წლებში ილია ჭავჭავაძეს სოფლის მოწყობის თაობაზე და მიზეზი იმისათვის, რომ ქვეყანა კარგად იყოს შექმნილი. ყველა ქვეყანა რეგიონს წესზე ცოტა თუ მეტად მოწყობილი ნაწილებად არის დაყოფილი, რომ მოვლენ პატრონობა იოლი იყოს. ეს არის პრინციპი. მეორე პრინციპი არის უმთავრესი პრინციპი თვითმმართველობისა, ერთ-ერთი უმთავრესი წამყვანი პრინციპი, მე არ მინდა ხა იურიდიულ ტერმინების, მაგრამ ცნობილი ტერმინია სუბსიდიარობის პრინციპი. პრინციპი არის მარტივი. რაც უნდა გადაწყდეს ქვედა დონეზე, არ შეიძლება გადაეცეს ზედა დონეს. რაც უნდა გადაწყდეს ინდივიდმა, უნდა გადაწყდეს ინდივიდმა და ოჯახი ამაში არ უნდა ერეოდეს. არის საკითხები, რომელსაც ვერ აგვარებს ინდივიდი და გადაეცემა ოჯახს. არის საკითხები, რომ სამეგობრო, სანათესაო, რა ვიცი, მეზობლები, თანამშრომლები, არის საკითხები, თქვა, ასფალტის დაგებას მეზობლებიც ვერ მოახერხებენ და ამისთვის არსებობს საჯარო ხელისუფლება, არის საკითხები, თქვა, დიდი რეგიონალური მნიშვნელობის გზები და ტრასები, ასაც ვერ გააკეთებს, თქვა, თვითმმართველობა და ამას აკეთებს, თქვა, რეგიონი, მხარე, არის საკითხები, რომელიც ეს რეგიონი ვერ მოაკვეთებს, საერთო ეროვნული საზღვრის დაცვა, უსაფრთხოება, ერთიანი ვალუტა, სახელმწიფო კონსტიტუციურ წესრიგის დაცვა, ამას ახორციელებს, უკვე ეროვნული ხელისუფლება არის კიდე უფრო ზემოთ, რასაც ეროვნული ხელისუფლება ვერ ახორციელებს და იქნება ალიანსები კიდათ ევროკავშირი, ნატო, დსთ, პანამერიკული კავშირი, პანაფრიკული კავშირი, ან ბევრი უამრავი სხვადასხვა გაერთიანება და არის კიდევ ზემოთ რაღაც ათათფიროს, მსოფლიოს ათათფირო გაერთიანებული ერები და არის საკითხები, რომელსაც ყველა ისენიც ვერ აგვარებენ, ბუნებრივია, იმიტომ რომ ჩვენ ადამიანები ვართ და შეუძლებელია ყველაფრის მოგვარება ადამიანის მიერ. მაგრამ ეს არის დივერსიფიცირებული და არ არის, ვთქვათ, სულაც არ არის სავალდებულო, რომ გაეროს მიემართოს, რამდენჯერაც მოგინდებათ ყავის დალევა, ან ღვინის დალევა, მიმართოს და იმათი ნებართვა მიიღოთ თითოეული კლუბის დალევაზე. ამას იღებს ადამიანი გადაწყვეტილებას თვითონ. საზოგადოებას აქვს კანონები. კი ბატონო, გინდა ყავადალიათ, გინდა ღვინოდალიათ, გინდა ჩაიდალიათ, თუ არ არღვევთ სხვის უფლებებს, არ არღვევთ კანონებს, ვთქვათ, ახლა სროლა არ უნდა დაიწყოთ დანების მეორე ბუნებრივია, მაშინ ეს არის თქვენი გადასაწყვეტი და ვერანი ვერ გეტყვით, ვთქვათ, თეთრი ღვინო გირჩევნია თუ წითელი ღვინოდალიათ, ხო? ეს არის იმდენად მარტივი პრინციპი, პარადოქსი ჩვენი საზოგადოების, იმდენად მარტივია, რომ ბევრს არ ესმის. აქ უბრალოდ რწმენის საკითხია და ეს საკითხები ასახულია მოყოლებული ბიბლიიდან, გამოსვლათა დაწყებული მოსეს ასისთავება და ათასისთავება, დაყავნილი დაყავი და ტომება და ტომები ათასებად და ასეულებად და მერე ათეულებად დაუნიშნე ათისთავებად, როცა მოსეს ღვთისგან, ესე იგი მოდის ეს სიმამრის ენით, მისი სიმამრე ეუბნება, რომ ესე დაყავდა, შენ ვიღებ გადაწყვეტილებას, ვიღაც ორი მეზობელი სადღაც სოფელში ხბოზე ჩხუბობს, არ შეიძლება ერის ლიდერმა იმაზე მოაწმოცდეს და ის გაარკვიოს, ან ვიღაცამ ხომ უნდა გაარკვიოს. ანუ ეს სისტემა არის და ის დამოუკიდებლად იღებს გადაწყვეტილებას და ზემოთ მიდის მხოლოდ და მხოლოდ ის საკითხები, რომელსაც ქვედა დონე ვერ აგვარებს, ვერ აწევს, ასე ვთქვათ. აი სუბსიდიარობის პრინციპი თავიდან რელიგიურ მომენტში დევს, ეს არის, ვთქვათ, მონოთეისტურ იუდაიზმში, ქრისტიანობაში, ისლამში, აქედან მოდის და ცივილიზაცია, ჩვენი ცივილიზაციაც ამ პრინციპებს ეფუძნება და ბუნებრივია არის მისაღები. ხა ეს შორს დაგვიყვანს ძალზე ამზე ლაპარაკი, მე მგონი არ ღირსის. მაგრამ ეს კარგი თეორიები, ქართველები, კარგი ბატონო, ფიქრობდით ამას, მე რას ვაკეთებდით, კაი შუა საუკუნეები დავიწყოთ. ერთი მარტივი მაგალითი საქართველოს დემოკრატიული რესპუბლიკა და წელს 100 წელს შესრულდა ზუსტად პირველი მუნიციპალური არჩევნების ყველაზე მსხვილი ტალღისა 18-19 წლებში ტარდებოდა თანმიმდევრობით მუნიციპალური არჩევნები ორდონიან თვითმმართველობაში, ეს ერობები ან რეგიონები იყო და ქვემოთ სოფლები, ქალაქები, თემები და ქალაქები და რა ზომის იყო ეს ერობებით მიახლოებით რეგიონები დაახლოებით ქართულმა სახელმწიფომ მაშინ მიიღო გადაწყვეტილება მას იმ პოლიტიკურ ერთას მართლა უნდა და ეს ცვლილებები განეხორციელებია მიუხედავად იმისა რომ იქ იყვნენ თქვათ
დაპირისპირებული ძალები, თქვათ, პატრიოტული ძალები, თქვათ, ეროვნული დემოკრატები, ილიას მომხრეები, ძირითადი ნაწილი სოციალ-დემოკრატები, ყველა ესენი რაღაც გაერთიანდნენ, შეიქრნენ ერთი იდეის გარშემო, მიუხედავად თავისი დაპირისპირებისა, საზოგადოება ითხოვდა ამას თვითონ. Იყო მხარეები და აქ მხარეებში ტარდებოდა არჩევნები არამთლიანად ერთიან სახელმწიფოში, სადაც კი პირობა მომწიფდებოდა. Უკვე ეს არ იყო საერთო ეროვნული არჩევნები, ეს იყო ეტაპობრივად ვითარდებოდა, თქვათ, გურია, სამეგრელო, თქვათ, თელავის მაზრა, სიღნაღის მაზრა, კახეთი ვარად იყო შორაპრინცა და ქუთაის მაზრები, იმერეთი, არჩეული თავის საბჭოებით, არჩეული გუბერნატორები ჩვენი გაგებით, ანუ ევროპებით, გუბერნიების სათავეში. პირდაპირ არჩევნებზეა საუბარი. აქ იყო, არჩევნებზე იყო, ესე იგი, აქ იყო ქალაქებში პირდაპირ არჩევნებზე იყო საუბარი, პარტიული სიით მიდიოდა არჩევნები, ხოლო შემდეგ არაპირდაპირ წარმომადგენლობითი ორგანოებისგან კომპლექსდებოდა, მაგრამ აღმასრულებელი. აღმასრულებელი და რეგიონალურ დონეზეც გადიოდა, თქვათ, ახლა მე ხშირად ვხსენებ მაგალითად არის ის შეიძლება ბევრმა რომ თქვათ, ცნობილი ქართველი მწერალი ლეო ქიაჩელი იყო სამეგრელოს არჩეული გუბერნატორი, დემოკრატიულად არჩეული გუბერნატორი. თუმცა ახლა კომუნისტების დროს ამაზე ლაპარაკი ეს არის. Და ის მაშინ სხვათაშორის საინტერესო მოვლენა იყო, რომ თვითონ სახელმწიფო ამას კი არ ზღუდავდა, თქვა, ცენტრალ განსაკუთრებით ეკონომიკური ბლოკი ან ძალოვნების ბლოკი არ შეიძლება და ხალხს არ მიჩნევა ამის უფლება. პირიქით ავალდებულებდა კიდეც და ეს იყო სწრაფი, რა გააკეთეს კიდევ სხვა საკითხია, წერტად ნახევარში, მაგრამ სტატისტიკას რომ შევხედოთ, იქაც ვნახავთ რეები გაკეთდა. თუნდაც ის რომ როცა წითლები შემოვიდნენ, ერთი მოღალატე არ აღმოჩნდა მეურობებიდან, რომელიც მიიმხრეს, მათ შორის ეთნიკურ რეგიონებშიდაც მიიმხრეს ბოლშევიკებმა და პირველი წმენდები 21-ის, 22-ის, 24-ის შემდგომი წლების და 30-იან წლებამდე, 37-ის, 19-ის ბოლო აკორდები იყო უბრალოდ. ნაწილი ზოგი ომის მერეს დახვრიტეს, მეორე მსოფლიო ომის მერე ზოგი გერმანიაში დაიჭირეს, მაგალითად ერთ-ერთი შემოქმედი ამ თემატოლობისა დიდე მარგველაშვილი, ბენია ჩხიკვიშვილი 24-შივე დახვრიტეს როგორც ანტისაბჭოთა აჯანყებაში მონაწილე, 24-ის აჯანყების შემდეგ. ანუ წმენდა დაიწყო სწორედ იმ ადამიანებისა, რომელიც ყველაზე უფრო ვის შეეხო, ეს შეეხო მუნიციპალურ დონეს, ეგრეთ წოდებულ, როგორც მაშინ პრესაში, ინტელიგენტურ პროფესიებს, ესენი იყვნენ იურისტები, თქვათ, ადგილობრივი საბჭოების წევრები, ქალაქის თავები, ანუ მერები. ხო, რა, ცენტრალური ხელისუფლების წარმომადგენლები ემიგრაციაში გაიქცნენ და ისინი. არა, მარტო ეს არ იყო, მასობრივადაც რომ შევხედოთ, თქვათ, ვინც წავიდა და პროცენტულად, ესე იგი, ვის ანადგურებდნენ, ანადგურებდნენ ყველაზე უფრო, ხო, პარადოქსი შეიძლება იყოს, მაგრამ მაგალითად უფრო ანადგურებდნენ მუშებს, ვიდრე ანადგურებდნენ, თქვათ, თავადაზნაურობას, რომელსაც გაქცევას მოსმენ, ბევრი იყვნენ დარჩენილები და ეს მერე შემდგომ ეტაპზე წამოვიდა მათი ლიკვიდაციაც. ანუ ანადგურებდნენ იმ მეთოდით, რაც მერე საბჭოთა კავშირმა გამოიყენა სხვა ერების მიმართ, პოლონეთის მიმართ, კატინის მიმართ, თუმცა მე არ მჭირდება განათლებული და თავგამოყენებელი მოაზროვნე. არა აქვს მნიშვნელობა ვინახარ. თუ შენ აზროვნებ, ხარ პოლიტიკური სხვა პარტიის წარმომადგენელი, ხარ ფერმერი, რომელსაც საკუთარი მეურნეობა აქვს, გლეხი ხარ ესეთი, ხარ მასწავლებელი, რომელსაც ბავშვები უჯერებენ და თქვათ, სოფელში გავლენ ნაგაქვს, თუ ხარ, რა ვიცი, მე ვაჭარი, რომელსაც ფული გაქვს, რაღაც ქვემოქმედება ჩადიხარ, თქვენ ყველანი უნდა განადგურდეთ. იმიტომ რომ მე არ მჭირდება დამოუკიდებელი ინდივიდი. ეს სისტემა მუშაობდა და სწორედ ამიტომ იყო ყველაზე დიდი დარტყმა სწორედ ამ მხარეში. და აი დროშე რაღაცნაირად შევაჯამოთ ამ ნაწილში. 18-21 წლებში ის რაც ადგილობრივი თვითმართველობა ამ სამ წელიწადში მოახერხა, ადგილობრივი თვითმართველობის სისტემამ ისეთი საზოგადოების ფორმირება, რომელიც არის დამოუკიდებელი და საკუთარი პასუხისგებლობა დაგვარეს ადგილობრივი სისტემა კი არ აყალიბებდა ადამიანებს, ადამიანები აყალიბებდნენ სისტემას. როცა თქვა რევოლუციის მერე იმდენად დიდი იყო საზოგადოების მოთხოვნა, დამოუკიდებლად დაიწყეს მუნიციპალიტეტების ჩამოყალიბება ხალხმა, თემებმა და ცენტრმა ამას წინამდებობა კი არ გაუწია და თქვათ გაუქმებები კი არ დაიწყო პირიქით. ეს იყო ხალხი. ეს პროცესი 18 წელს ესე მყისიერად წამოვიდა თუ ამას წინამდებობები უფრო ადრეს დაიწყო? არ შეიძლება ეს რაღაც პროცესი. ანუ წინამდებობები დაიწყოთ იმიტომ რომ წერაკითხვის გამავრცელებელი საზოგადოებიდან მოყოლებული, შემდგომ თქვათ მეორე დასის საქმიანობა, მესამე დასი, საქართველოში იზრდებოდა ინტელექტუალური ელიტა, ჯერ რუსეთის გავლენის ქვეშ, მე დასავლეთში განათლება მიიღო, სორბონა, ოქსფორდ დამთავრებულები და ეს იყო თაობები, გაჩნდა თქვათ ვაჭართა ადგილობრივ ბურჟუაზია ისახებოდა და თქვათ ახლა ჩვენ ერთი ორი სადაჯიშვილი გავიგია, მაგრამ რავანი იყვნენ ესეთი თქვათ მემამულები, რომელიც თავის მეურნეობებს აწყობდნენ და გლეხებთან ერთად სააქციო საზოგადოებებს ქმნიდნენ, კომუნების ტიპი, ამხანაგობები, კოოპერატივები,
სამკითხველოები, სადაც მოსახლეობა ერთმანეთს წიგნებს ვლიდა და უფასოდ გადაქონდათ ერთი სოფელი გურიის სამკითხველოები, მაგალითად ქუთაისელ ფეიქა გოგონათაის, რომელიც პრიზებს იღებდა პარიზის გამოფენებზე 19 საუკუნეში და იმფურსდებდა ქველმოქმედებაში და მეპაიები ანაწილებდნენ იმში. საარსებოს გარდა ძირითადად უშვებდნენ ამ ეს განწყობები ადამიანების ეს ქცევა რითი იყო განპირობებული? აი ჩვენ ახლა მაინც ადგილობრივი თვითმმართველობას უტრიალებთ ამ თემას ყველა მხრიდან და ვცდილობთ ანუ ის რომ ადგილობრივი თვითმმართველობა არსებობდა ეს იყო ამის თავი განმაპირობებელი რომ არ არსებობდა არ არსებობდა და რომ არ არსებობდა მოსახლეობა უფრო და უფრო მეტად ითხოვდა ალტერნატივა რა იყო იყო რუსიფიკატორული პოლიტიკა შეზღუდული პოლიტიკური უფლებები და სწორედ ამიტომ ამან როგორც კი თქვა პირობები შეიქმნა თუმცა ცნობილია რომ 19 საუკუნის 60-იან წლებში ეს გამ ადგილობრივი თვითმმართველობა დაიშვა მაგრამ ერობების დონე თქვა სამაზრო დონეზე არ ყოფილა და 17 წლამდე იმიტომ რომ ტუზემცებს ანუ არარუსულ გუბერნიებს ახლა ისეთ მეორე ხარისხოვან ხალხებს როგორც იყვნენ თქვა ფინელები, პოლონელები, ქართველები, უზბეკები, უკრაინელები ამათვის არ არსებობდა ბალტია და ასე შემდეგ ის იყო არა რუსული გუბერნიები კოლონიურ ნაწილებად მოიაზრებოდნენ იგზალებოდა კიდეც ეს არა და ქალაქებში იყო შეზღუდული თვითმმართველობები თქვათ და აქაც იზრდებოდა რაღაც გავლენა იყო თუმცა აქაც საკმაოდ ძლიერი იყო ცენზურისა და ძალოვნების როლი ამ შემთხვევაში იყო ნეგატიური გაგებით და როგორც კი ეს სისტემა ჩამოიშალა იმისთვის ქვემოდან დაიწყო პროცესი და სახელმწიფო სასახელოდ უნდა ითქვას ქართული სახელმწიფოს რომ ამას კი არ შეაჩერა არამედ პირიქით ხელი შეუწყო ამას და მაგას ცნობილია საქართველოს შინაგან საქმეთა სამინისტროს განცხადება რომ ევროპული თვითმმართველობაო ჩვენთვის მისაბაძი არ არისო ახლა ამბიციები ნახეთ არა და სხვა შეეს რეალობაში ახორციელებდნენ ამას ჩვენო ყველაზე კლასიკური ამერიკული თვითმმართველობის დონეზე უნდა გავიდეთ შორიაო მაგრამ უნდა ვიმუშაოთ ეს იყო შინაგან საქმეთა მინისტრის განცხადება ხო შევადაროთ თქო დღევანდელ განწყობებს თქო პოლიტიკურ ელიტაში ნებისმიერი ხელისუფლების დროს როგორც ადამიანი ისე განცხადება შემდეგ გადაწყვეტილება მუნიციპალიტეტი თემი იქნებოდა სოფლები გაერთიანდებოდნენ და იყვნენ ჩვენ გვინდა თემის ჩამოყალიბება უკვე იწყებოდა პროცედურები და აქ არ იყო შეზღუდა სახელმწიფო აწესებდა რა თქმა უნდა სტატისტიკოს დამზადებელი კერა მაშინ პარლამენტი ამტკიცებდა ამას მაგრამ წინამდებობა არ იყო და ის მაშინაც იყო შიშები რომ ხალხი მზად არ არის მაშინაც იყო შიშები რომ ესო მიუშას უნდა აკუსმასდებიან და აერევიან ერთმანეთს მაშინაც იყო შიშები რომ კორუფცია წავა და დაჭამენ ყველაფერს მაგრამ სახელმწიფოს მიერ ქონების გადაცემის აი პრესა რომ ნახოთ არ გადის რომ მაგალითად თქვა ოზურგეთის ქალაქ ოზურგეთს თქვა ტყის ეს ნაწილი გადასცა სოფლის მეურნეობის სამინისტრომ საკუთრებაში თელავის ეს კინიგზის სადგურის მოწყობილობა გადაეცა ამ ქალაქ თელავის სარგებლობისათვის და საკუთრებაში ახლა მთლიანი სახელმწიფო პოლიტიკა რა თქმა უნდა ცენტრის მიერ განისაზღვრებოდა და სხვა უამრავი მაგალითი პოლიტიკური კამათი იყო ისიც ეთნიკური უმცირესობები რა პრობლემებს შექმნიან ესეც არ აღმოჩნდა მაშინ მართალიც გავითვალისწინოთ ეს რა დროა მაგალითისათვის ქალაქ ახალციხეში არა ჯავახეთში არის ქალაქ აღმეთ ქალაქ ახალციხეში დასნაკწუწუნი მოვიდა გამარჯვებული როცა ჯავახეთში სადაც სომხები ეთნიკური სომხები უმრავლესობა იქ სოციალ-დემოკრატებმა გაიმარჯვეს და არ ყოფილა ასეთი ანტი სახელმწიფოებრივი ქმედება, რასაკეთებდა ეს ქალაქის მუნიციპალიტეტი, მუშაობდა საგზად ტრანსპორტზე, კეთილმოწყობაზე, საზოგადოებრივ ტრანსპორტ ტრამვაების და კონკების გაყვანა, წყალმომარაგება 30-16 თვითმმართველი ქალაქი იყო და მათი რიცხვი კიდევ უნდა გაზრდილიყო ამაზე და წმითიო და აპარაკი 300-მდე ერთეული იყო თემი, სადაც თვითონ მუნიციპალიტეტი 20-მდე ჩვენს ტერიტორიაზე, დაქვემდებარებულ ჩვენ ტერიტორიაზე არა, დაქვემდებარებულ ტერიტორიაზე, იმიტომ რომ ჯერ აჭარა მოგვიანებით შემოვიდა, იქ იყო პრობლემები განსაკუთრებით აქტიურობდნენ ამ რეფორმას სოჩის მერი, ადლერის მერი, რომელიც მერე ბუნებრივია დაიკარგა, აქ იყო ლორეს მხარე, ატაანის მხარე, კლარჯეთი ანუ ართვინის ეს მხარე სადაც კი შედიოდა და სიტუაცია ყალიბდებოდა, იმწუთშივე იწყებოდა ამ თვითმმართველობის სისტემების შექმნა. სახელმწიფოც უწყობდა ამას, ხეს პოლიციადეს. პოლიცია იყო დეცენტრალიზებული, ანუ ახლა კრიმინალური პოლიცია უნებრივია იყო ცენტრალურ ხელისუფლებაში, მაგრამ ეს უბრალოდ მაგალითები, აი აგერ ხედავის ევროპას ეს რომელიც ამას ასახავს უბრალოდ საბჭოთა წარსულის კვლევის ლაბორატორია. სტატისტიკა ხო შინაგან საქმეთა სამინისტროს არქივებიდან აღებული მასალა, ოფიციალური სტატისტიკები, როგორც მენშევიკური ხელისუფლების, როგორც ვთქვათ, ქართული ემიგრაციის და ისე ვთქვათ, ენკავედეს მონაცემები, დაზვერვის მონაცემები თუ სხვადასხვა ანგარიშები, თვითონ ძალიან საინტერესოა, უბრალოდ ერთი კონცეპტუალური საკითხი მინდა დავსვა და წამოჭრა და ამაზე ჩვენ ვისაუბრებთ მე გადაცემის მეორე ნაწილშიც. პრინციპში ადგილობრივი თვითმმართველობის როგორც სისტემის შექმნისთვის ეს პროცესი
საიდან უფრო მნიშვნელოვანია მისი დაწყება, ანუ ცენტრალურ ხელისუფლებაში უნდა მოვიდეს ისეთი ძალები, რომლებიც ამ რეფორმის გატარების აუცილებლობას დაინახავენ და ამის გატარებას დაიწყებენ თანმიმდევრული პოლიტიკით, თუ ადგილობრივ დონეზე რომელიღაც სოფელში გლეხები ითხოვენ ადგილობრივ თვითმმართველობას, რაც გულისხმობს თავისთავად არჩეულ ხელისუფლებას, ბიუჯეტს, რაღაც საკუთარ უფლებამოსილებებს, ანუ აი ამ ყველაფერს თუ მოითხოვს რომელიმე სოფელი, ეს უფრო სისტემის მშენებლობისთვის ეს უფრო მნიშვნელოვანია თუ ცენტრალური ხელისუფლების კრადი პოლიტიკა? ხათანი უფრო ადრე გაიცა თუ კვერცხი? ზუსტად, აი მაგას იგი. ხო, ამას პასუხი მე ნამდვილად არა მაგრამ კაცობრიობას არა აქვს, მაგრამ მაგალითად ესა ქვემონდან დაიწყო მშენებლობა, იყო ეს ამერიკის მაგალითი, როცა ჯერ შეიქმნა თემები, მიგრანტებმა შექმნეს თემები, პილიგრიმებმა და ასე შემდეგ, რელიგიური წამსიდან გამომდინარე, რომ საიდან უნდა დაიწყოს ადგილობრივი თვითმმართველობის სისტემის გამართვა საქართველოში, ცენტრიდან თუ რეგიონებიდან? მოდით ესე ვთქვათ, ორივე აუცილებელია. ერთი მაგალითი არის შეერთებული შტატების ისტორია, როცა ქვემოდან დაიწყო, ჯერ შეიქმნა თემები, მერე ისინი გაერთიანდნენ კოლონიებად, შტატებად, მერე შტატები შეეძგნენ და შექმნეს ერთიანი სახელმწიფო. ეს არის ვთქვათ ერთი მიდგომა. რაც შეეხება ევროპულ მიდგომას, ევროპაში სიტუაცია და მათ შორის საქართველოში და სხვა სიტუაცია იყო, აქ არსებობდნენ უკვე ძლიერი ტრადიციული სახელმწიფოები, იქნებოდა ეს საქართველო, საფრანგეთი, რა ვიცი, შვედეთი თუ სომხეთი თუ რაღაც გამოცდილებით თავის ტრადიციებით და სახელმწიფო. ხო, მაგრამ მან კიდე ერთი ამბავი არის, მაგალითად შეიძლება იგივე საფრანგეთის ან გერმანიის სახელმწიფოსთან მიმართებაში ვთქვათ, რომ შეიძლება არსებობდეს ზოგიერთი ქალაქი, რომელიც თვითონ ამ სახელმწიფოზე უფრო ძველია თავისი. კი, რა თქმა უნდა, მაგრამ სახელმწიფოში ახლა ევროპა თვითმართველობა უფრო ადრე იყო ვიდრე ცენტრალური. კი, მართალია, მაგრამ ევროპამ გამოიარა უფრო ცენტრალიზაციის და დიდი გაერთიანებული სამეფოების პერიოდი და სწორედ თვითმართველობის განვითარება, რა თქმა უნდა, იყო ძლიერი მუხტი, თქვა ქალაქების, განსაკუთრებით ქალაქების თვითმართველობაში შუა საუკუნეებში, ეს კომუნები, მუნიციპიები, ვთქვათ, ეს ქალაქის საბჭოები და ასე შემდეგ, უზარმაზარი ტრადიცია. აი ყველაფერი, ანუ რომის იმპერიის კეთილი, იმპერატორის კეთილინება იყო თუ უბრალოდ იქ ამის აუცილებლობა? პრაქტიკული, რატო უნდა ხარჯოს ცენტრმა ამაზე ფული? რატო უნდა ხარჯოს ცენტრმა ამაზე ნერვები? რატო უნდა ყავდეს მოსახლეობა გადაკიდებული და ჩამდგარი? ახლა ბისმარკის სიტყვები მოყავდა ილიას, რომ ადგილობრივის და მოხელეთგან მოსახლეობისგან დანიშნული არჩეულნიო ჩვენთვის საფრთხეს არ წარმოადგენენ, ბუნებრივი კანონის ჩარჩოებში ძებიან და იმიტომ და ჩვენს მიერ დანიშნულის ერთი შეცდომაც კი ჩვენს წინააღმდეგ განაწყობს ნებისმიერ ადგილობრივ თემსულ და ეს საუბარია პასუხისგებლობის გადატანა, პასუხისგებლობის ვექტორის გადატანა. რატომაც არა, რატომ უნდა დავხარჯოთ რო ნერვები? თქვა მე თუ ვარ თქვა სახელმწიფო, მე ვზრუნავ სახელმწიფო უშიშროებაზე, საგარეო პოლიტიკაზე, თავდაცვაზე და ახლა წყალმომარაგების მომარა ისეც მე რო ვიღებ ამას უბრალოდ ვერ წევ, ფინანსურადაც ვერ აწევ, ვერც კადრებით ვერ აწევ, არ ვიცი იქ რა არის საჭირო და არადეკვატური. ხა ანეგდოტებად დადი საქართველოში და თქვა უამრავი მაგალითი ადგილზე, რომ ისეთი რაღაცები გაკეთდა, თქვა მოხუცებს სათამაშო მოედნებს რო უკეთებენ და ბავშვებს რო პენსიონერთა სახლებს უშენებენ, ხო? არა იმიტომ რომ ვიღაც განგე ბოროტი არის თბილისში, ცენტრში, თბილისში არა, ცენტრში ცენტრალურ ხელისუფლებაში, არამედ იმიტომ რომ არ იცის, არა სურვილი კეთილი სურვილი იყო რომ ეს გაეკეთებიათ, მაგრამ ადგილობრივი ინტერესების გათვალისწინებით, ხო, მან უნდა მიიღოს გადაწყვეტილება რა უნდა იმ რესურსების ფარგლებში. და ევროპამ ამიტომ ვახსენე, რომ ცენტრალიზებული ქვეყნებში ეს ქვემოდან წამოსული ინიციატივაში დაეჯახებოდა ყრუკედელ სახელმწიფოს ხალხს. აქ პირიქით სახელმწიფო გამოდის თვითმართველობის გაძლიერებისათვის, მან დაინახა ეს და ამ პროცესს ქვია სწორედ დეცენტრალიზაცია, ანუ ცენტრალიზებული ქვეყნა ადგილზე გადაცემა. ახლა როგორ წარმოგვიდგენია, თქვათ, ორი კითხვა და რეტორიკული კითხვა. ახლა როგორ წარმოგვიდგენია, ერთის ხვე რაღაც სოფელმა მოითხოვა რაღაც თემის შექმნა და ამის მაგალითები საქართველოსიც იყო, რაღაც ცალკე ჩამოყალიბება მოითხოვეს, ან არავითარი რეაქცია არ იყო ცენტრის მხრიდან, ან იგნორირება და პირიქით შეზღუდვები დაწესდა, თქვა. თუ აჯანყებას ხომ არ დავიწყებთ ჩვენი ქვეყნის წინააღმდეგ, ხო, ბუნებრივია. მეორე მხარეა, რომ რაც არ უნდა ზემოდან წამოვიდეს, თქვა, ბრძანებები გაიცეს და ადგილზე ინიციატივებს შეეწყოს ხელი ქაღალდზე მაინც, თუ ადგილზე ინტერესი არ არის, ეს ჩება ქაღალდზე. ეს უნდა იყოს ურთიერთ იმართული პროცესი, მაგრამ განსაკუთრებით ჩვენი ტიპის საზოგადოებებში გადამწყვეტი როლი ამ შემთხვევაში პოლიტიკურ ელიტას ეკუთვნის, რომელიც ნუ მიწყენს ნუ რავინ, მაგრამ დღემდე ყოველ შემთხვევაში მაინც და მაინც დიდი ოპტიმიზმით საფუძველს არის ამ მიმართულებად იქმედება და ეს მიმართულება წარმოადგენს გერს ქართულ პოლიტიკაში, დედინაცვალი, ბოროტ დედინაცვალი თუ კარხასიაცია არ უშლის ხელს, მაგრამ არც არაფერს არ უკეთებს და თუ ცუდ ხასიათია კიდევ მტრისას, ხო? ამის მაგალითები კი ცალკე თემა არის,
თუ როგორ ყალიბდება ჩვენთან და დამოუკიდებლობის პერიოდში რა არის თვითმმართველობის თემა და ეს ეს შემდგომი შეკითხვის თემა შეიძლება იყოს. კი ბატონო. ძალიან საინტერესოა ზოგადად ხო ეს დამოკიდებულება ცენტრი, რეგიონი, საიდან უნდა წარმოვიდეს ეს პროცესები, მაგრამ ეს ალბათ რაღაცა უფრო პარალელური პროცესებია და ეს არ არის მხოლოდ მაგალითად ცენტრალური ხელისუფლება დადგეს და ელოდოს მხოლოდ ქვემოდან წამოსული ინიციატივებს და მხოლოდ ამ შემთხვევაში გააკეთოს ამაზე რეაქცია, ან მეორე შემთხვევაში, როცა ვთქვათ, არაფერს არ ელოდება, თვითონ აკეთებს ამას, როგორც ანუ ეს რაღაცა ერთგვარი პარალელური პროცესებია. არა, გამოცდილება არ ნახავს და თუ ჩვენ ვიქნებით ცენტრალური და ხელისუფლების და ცენტრალისტების მხარეს სამაგათო რაღაცა რომ ვთქვათ, ჯობია რომ ეს გააკეთოს ცენტრმა, იმიტომ რომ ქვემოდან წამოსული მასობრივი ინიციატივა როგორც ასე ხდება ხოლმე რევოლუციების დროს. ხო, ახლა კი ბატონო, ახლა თუ ჩვენ ვიტყვით რომ მაშინ დაინგრესა ეს ყველაფერი და თავიდან დაიწყო ჩვენებობა, რა თქმა უნდა ესეც შეიძლება, მაგრამ რატომ? მითხვა ის, რატომ დავანგრიოთ ყველაფერი გამწარებულ გულზე თუ არ არის, თუ არ არის ამის საჭიროება, თუ თქვა პოლიტიკური ლიდერები ხედავენ ამ სიტუაციას. თვაშორის იგივე როცა რუსეთში ბატონობას აუქმებდნენ, ძალიან საინტერესო სიტყვები ქონდა რუსეთის იმპერატორს, მეო პირველი აზნაური ვარო. რუსეთში და ბატონებო თქვენი მესმის მაგრამ ჯობია ჩვენ გავათავისუფლოთ გლეხები ზემოდან ვიდრე ისინი თავს გაეთავისუფლებენ ქვემოდან. ანუ ახლა მოდით ნუ ჰუმანიზმზე ნუ ვილაპარაკოთ, აგარი საღი აზრი, პრაგმატიზმი, იმიტომ მე ნაკლები ხარჯით იმ ხალხს არა დაშინებით, არამედ ვიხრობ მე და მე რო ზურგ შევაქცევ ისინი მე ხანჯას არ გამიყრიან ზურგში. ვიცი, პირიქით შემხარეს არის, იმიტომ ჩემი ინტერესი და მათი ინტერესი ემთხვევა ერთმანეთს. არც დროის, არც ადამიანურ, არც ინტელექტუალურ, არც ფინანსურ, არა მატერიალურ, არავითარ რესურს მასზე არ ხარჯავ, ისინი პირიქით აკეთებენ საქმეს და აკეთ მიწყობენ მეხელს. ხა საღათ მოაზროვნე პოლიტიკური ძალა, თვითონ სისტემა ბუნებრივია, უნდა იყოს ამისკენ მიდრეკილი, იმიტომ რომ რატო უნდა გავიჭირო თავი, აუტკივარი თავი რატო უნდა ავიტკიო? თუმცა მენტალობა ამ შემთხვევაში ძალიან დიდ როლს თამაშობს, ის მენტალობა, რომელიც სამწუხაროდ მოდით ისევ ნუ მიწყეს ჩვენი პოლიტიკური ელიტა, მაგრამ ჩვენი ეს მენტალობა, თუ არ მიხსენები ეს წმენდები, თავისუფალი აზროვნება ჩაანაცვლა ცენტრალიზებული დემოკრატიული ცენტრალიზმის პრინციპმა, ძველი თაობა გაწმინდეს და ახალი, ასე თქვა, ტვინ გამორეცხილების სისტემა მოიყვანეს და ეს სისტემა მუშაობს დღესაც მიუხედავად იმისა, რომ საბჭოთა კავშირმა უკვე დიდი ხანია ჩაილორის წყალი დალია. პირველ რიგში, ესე იგი, ამ გადაცემას თვალსადენებს ტელევიზია რეალიტის მაყურებელი, რა თქმა უნდა, და რომელიც ანუ შიდა ქართლის რეგიონი, მაგრამ არა მარტო, იმიტომ რომ ამ გადაცემას თვალსადენებენ სხვა რეგიონის მაცხოვრებლებით. მე მინდა განსაკუთრებით კითხოთ, აი თვითმმართველობის განხორციელება, აი რა ზომის ერთეულში, აი რა თქვა ადამიანების რა რაოდენობაში შეიძლება კარგად განხორციელდეს? ზოგ ქვეყანაში შეიძლება იყოს თქვა რაღაცა 300,000 ადამიანში ხორციელდებოდეს, ზოგ ქვეყანაში 800 ადამიანში მაგალითად. აი ეს იდეები, რასაც ახლა ჩვენ საუბრობთ, ადგილობრივი თვითმმართველობის იდეა, რომლის ფორმულაც ასე გამოისახება ზოგადად, რომ ეს არის მოქალაქეთა უფლება და ამავდროულად შესაძლებლობა, რომ საკუთარი პასუხისგებლობით და დამოუკიდებლად გადაწყვიტონ ადგილობრივი მნიშვნელობის საკითხები. ანუ ამ შემთხვევაში ამ ეს ფორმულა ყველაზე კარგად მუშაობს 800 ადამიანში, 1000 ადამიანში, აი მაგალითად გორის მუნიციპალიტეტში, ხო? ამ ფორმულას აქვს შანსი, აი იდეაში შეიძლება ვილაპარაკოთ, რომ აი მაგალითად გორის მუნიციპალიტეტში, რომელიც ეხლა საზღვრებში გულისხმობ, ანუ ქალაქი გორი და კიდე ის სოფლები, რომელიც არის კასპის მუნიციპალიტეტში, თქვა, ან რაღაცა მეორე უფრო, აი სადაც სუმცირე, თქვა, აი ზუგდიდის მუნიციპალიტეტში იმუშავებს ესეთი ფორმულა. ესეთი როგორ ორ რამეს ემსახურება თვითმმართველობის სისტემა. რისთვის გვინდა? ახლა კარგი ცხოვრებისთვის, ახლა კარგი ცხოვრება ხელფასებს თვითმმართველობა ვერ მოგვცემს. სამუშაო ადგებს, ეს ეკონომიკა უნდა გააკეთოს, აი ცენტრალურმა ხელისუფლებამ მაკროეკონომიკას უნდა მართოს ექვნას პირობები, ახლა ფულის ჩადება უნდა განახორციელოს კერძო სექტორმა ინვესტიციებმა და ასე შემდეგ, თუ სახელმწიფოს რაღაც ხელშეწყობებით ბუნებრივია. ინტერესი გააქტიურების მოქალაქეებმა უნდა გამოიჩინონ, ახლა რაცა უნდა დავეხმარო ფერმერს, თუ ის არ გავიდა ყანაში და ტრაქტორი ვაჩუკო, თუ თუ არ გაიყვანა, აზრი არ აქვს, ხო? თვითმმართველობის ფუნქცია, მას თავისი როლი აქვს. არის ორი რამ: ადგილზე საცხოვრებელი გარემოს გაუმჯობესება, ადგილობრივი სერვისების მიწოდება, მე ვთქვათ, ჩვენი განაგებობა, საბავშვო ბაღების ყალმომარაგება, ადგილობრივი ტრანსპორტი, ვთქვათ, ბევრ ქვეყანაში ადგილობრივი პოლიციაც კი, ვთქვათ, საშუალო სკოლებიც, საავადმყოფოების სისტემაც, ადგილობრივი სოციალურ-პირადი დახმარებები, ვთქვათ, და ასე შემდეგ. უამრავი თემა შეიძლება იყოს აღებული ვეტერინარიდან და დაწყებული და რა ვიცი მე,
რაც უნდა ისეთ რა პროგრამების დაფინანსებით თან დაფინანსებით დამთავრებული, ეს არის ერთი მხარე. მეორე მხარე არის რომ ამას რომ აკეთებენ ვისთვის კეთდება ის კმაყოფილია თუ არა. Da akuko at ise katmisa da kwertskhis varians miwadakit romeli jobia rats upro didia municipality aks resursebi rats upro mtsiria municipality demokratiis khariskari magvali imto 5 katsi upro dailaparakets 5 katsi vidre milioni katsi ertmanits samad milioni katsma lari dadus uko milioni lari dolari da 5 katsi dadebuli 5 lars meti ar ikneba kho და მაქსიმუმ ლუდი და რაღაც მისაყვარებელი. ანუ ლუდზე არ ეყოფათ, ხუთივედ უს ვერ დავშე, დადუნდა ერთი გაუშვენ წადი ლუდი დალია ჩვენ სახელზე, ვთქვა თუ თქვა, მაგრამ ეს მეორე საკითხია. ახლა მოდით ესე ვთქვა. ის ზომა, რომელიც დღეს არსებობს და ეს სტატისტიკურადაც ეს შეიძლება ვითქვას, იმ მუნიციპალიტეტი პატარა იმისათვის დიდი პროგრამები განახორციელოს. და დიდია იმისათვის რომ მოსახლეობასთან მჭიდრო კონტაქტი დაამყაროს, იმიტომ რომ რაც არ უნდა ვთქვათ პატივისცემას გამოვხატავ ყველა მერისა და საკრებულოს მიმართ ვთქვათ მუნიციპალიტეტებში, მაგრამ როცა მე 100.000-იანი და 150.000-იანი მუნიციპალიტეტის მერი ვარ, ყველა მოსახლეებს ხშირად ყველა სოფელში ყოველდღე ვერ შევხვდები და იქ ყოველდღე პრობლემებს ვერ ამოვიღებ. არა მოსახლეობა ელოდება რომ ლიდერმა უთხრას მას ესეთი რამ. ანუ ეს ბუნებრივია, არა იმიტომ და თუ ამას გავაკეთებ, მაგრამ თუ მე ისეთ სისტემას შევქმნი, რომ აი მერის წარმომადგენლები რაღაცა ადმინისტრაციულ სტრუქტურას გავმართავ, ასე ვთქვა. კი ბატონო, მაგრამ მაშინ მსგავსები ცენტრალურ ხელისუფლებას რაღაცა მიუწერ პრეზიდენტს, პრეზიდენტი კი არ ჩამოვან პრემიერი, არამედ მისი მოხელე წავალ მიიღებს გადაწყვეტილებას, დაადგენენ რაღაცას და მერე ვიღებ რაღაცა. ანუ მაშინ მერი იქნება თუ პრეზიდენტი იქნება, მაგას დიდი განსხვავება. ხო რა, მაგრამ არ მუშაობს ესეთი სისტემა, იმიტომ რომ მე მჭირდება ადამიანებთან ურთიერთობა, კონტაქტი და ეს ახალი ახალი აზრი არა, ეს ამაზედაც მიდის კამათი. ჯერ კიდევ ძველი ანტიკური ხანიდან პირველი ვინც თქვა მუნიციპალიტეტების სიდიდეზე მის დაიწყო მსჯელობა იყო ფილოსოფოსი პლატონი, რომელიც ამბობდა რომ დემოკრატიისათვის და მოსახლეობის ჩართულობისათვის ყველაზე კარგია ისეთი დასახლება და საერთოდ თვითმართული პოლისისათვის, სადაც ცხოვრობს დაახლოებით 30.000 მცხოვრები, ანუ 5.000 ადამიანი. ხო, რა თქმა უნდა, ქალების და ქალები, ბავშვები, მონები, თქვათ, შინაური ცხოველები და ის ვაჟიშვილებიც, რომელთაც საკუთარი ოჯახი არ ქონდა, აიწყდებოდნენ მათ თავისუფალ ადამიანებად. ოჯახის უფროსი კაცების იყო, თაც დემოკრატიული ნამდვილად არ იყო, ბერძნული დემოკრატია. მარტო ოჯახის თავების და პატრიარქალური საზოგადოება იყო, მაგრამ ეს არის ის, რომ სადაც და ვთქვათ, გადაწყვეტილებას ვინ იღებს და მეორე რა მასას უნდა მოემსახუროს ბენეფიციარებს, ასე ვთქვათ. და გარკვეულწილად ეს მეტნაკლებად ამართლებს, ვთქვათ, და ევროპულ მაგალითებში ეს რაღაც სერვისებში სპეციალურად იქნება ზომები და ყველა ქვეყანა თვითონ ქმის თავის ხედვას, მაგრამ ეს უნდა გამოდიოდეს ჰომოგენური ბუნებრივი ზონებიდან გამომდინარე. მაგალითად, ახლა თქვენ ძანეთ შიდა ქართული საკმაოდ გამოცდილი ექსპერტი ხარ და დიდი ხანი ფაქტურად რაც ქართული სახელმწიფო არსებობს, აი იმ ხნიდან მოყოლებული ამ საკითხებზე მუშაობთ. ქართული ხნიდან არა, 5-6 წლის მერე 90-იან წლების შუა ხანებიდან მოდი ეს. ყოველ შემთხვევაში მაშინდელ ქართულ სახელმწიფოს არც ეცალა თვითმართველობისთვის სხვა პრობლემები და სხვა გამოწვევები. არც მე არ მეცალა პურის რიგში ვიდექი ბატონო. რა თქმა უნდა, როცა თქვენ პურის რიგიდან გამოხვედი და სახელმწიფო მაგაზე ფიქრი დაიწყო, იქიდან ხო ხართ ამ საქმეში. და ამიტომ აი თქვენი ამ ხნის დაკვირვების შედეგად აი დაახლოებით რა ზომა, აი ესე ვთქვათ, მიახლოებით საშუალო და რამდენი ადამიანს შეიძლება ერთიანებდეს ეს პასუხი არის ძალიან მარტივი იმერული პასუხი. როგორც თქვენ გახარდებათ ჩემო ბატონო, ანუ რისთვის გჭირდებათ? ხა ჩემ აი კაი ცხოვრების ჩემი პირადი, ხა ჩემი პირადი მოსაზრება არის და არა მარტო ჩემი პირადი და ბევრი და ვიცი რომ ანუ თქვენს იზიარებთ ამ ხედვას, ყოველ შემთხვევაში მაგრამ სხვა აზრებიც არსებობს. ნუ დასათვლელია სამუშაო, მაგრამ მსგავსი ზომების, მსგავსი ერთობების შექმნა. მაგალითად, აი შიდა ქართლს ვამბობდი. ავიღოთ გორის მუნიციპალიტეტი. ქალაქს და სოფელს აქვს განსხვავებული ინტერესები. იმიტომ კი არა, ქალაქელი ცუდია ან სოფელი ცუდია პირიქით. ქალაქს აინტერესებს სანიაღრე მეურნეობა, თქვათ, იტბორება ქალაქი წვიმების დროს, გადასასვლელებში, ასე შემდეგ, წყალარიგების ან კანალიზაციის სისტემა, სოფელს სარწყავი შეიძლება უფრო აინტერესებს ან სასმელი. სოფელში შეიძლება კანალიზაციის სისტემა. არა, სოფელში შეიძლება, არა, ვისაც რა აინტერესებს, თქვათ, ახლა პრიორიტეტი რა არის, იმიტომ რომ ახლა მე არ ამგონია რომ სოფელში დაიწყონ რომ პირდაპირ ხაზით ჰარვარდის ლექციები მოგვასმენეთ, ეს ტელეფონი მაგაში წავიდეს, იმიტომ რომ სასმელი წყალიც არ აქვს. ხო, ბუნება პრიორიტეტს რა გამოხატავს? მეორე, თქვათ, რა თქმა უნდა, ყველგან ჭირდებათ კარგი ცხოვრება, მაგრამ უფრო გზის პრობლემა და თქვათ, ხეტყეზიან მესაქონლეობაზე მიმართული პრობლემა შეიძლება ქონდეს, თქვათ, ატენის ხეობას
სადაც მოსახლეობის მეჩხერი არის და მეორე მხარეა საწყავი კონდეს მეჯვრის ხევს ტყვიავს თქვათ განსხვავებული ინტერესები შეიძლება კონდეს თქვათ ქალაქ ხაშურს და დაბა სურამს რომელიც ხაშურის თვითმმართველი ქალაქი იყო და ერთ-ერთი პირველი დაიწყო მაშინ საქართველოში თვითმმართველი ქალაქმა სურამმა დაიწყო საკანალიზაციო სისტემების განვითარება იმ წელიწად ნახევარში თუ ბევრი რამ მოასწრო რაც დღეს არც იგეგმება კიდევ უახლოს 10 წლეულების მანძილზე პერსპექტივაში ჩარჩანს ხო თქვათ გომის ზონა თქვათ გომის მხარე ხევს უძახია თქვათ იქ ხაშურში თქვათ გაღმა მხარე თქვათ ყრის სანაპირო კასპსა და თქვათ იგივე ქარელის სამხრეთი ჩრდილოეთი ნაწილი ტირიფონის ველის ნაწილები და არხის მიერ დაფარული ზონა რომელიც თუ არ ამუშავდა და ალტერნატივა უნდა მოინახოს იმიტომ რომ კონფლიქტურ ზონაზე არის დამოკიდებული ბუნებრივია ეს არის რაღაც ერთეულები და ქვემოთ კიდე უფრო დიდი დივერსიფიცირება ხდება თქვათ თუნდაც მენტალურ დონეზე ორი სოფელი ერთმანეთს ეკიშებება ხო სისხლს არ გულია რა თქმა უნდა მაგრამ ესეთი იუმორისტული დონით არის თქვა ანეკდოტებად დადის საქართველოში თქვა თელაველებისა და გურჯაანელების ეს რომ ქუთაისლებს თბილისელებს არ უყადრებენ თავს ან და კირბალელებისა და ზერტელების ზერტისა და კირბალის ესეთი რომელი ჯობია ეს ბუნებრივი რამ არის და სხვადასხვაგვარ თუ ევროპულ გამოცდილებას უფრო დამაზიას არსებობს დოკუმენტაცია როგორ მოგეთობები საქართველოს ტერიტორიაზე გამოიყოფა ამაზე რომ იმუშაოს ხეობებზე საქართველოს ერთი ბუნებრივი ერთია მაგრამ მეორეა თქვათ აი დიდი ხნის განმავლობაში თანაცხოვრების შედეგად ჩამოყალიბებული ერთობები ანუ ბუნებრივი კომუნები ასე თქვა სრული დემოკრატია იქნებოდა თუ საქართველოს იქნებოდა 3.5 მილიონი თვითმმართველობა ყველა ადამიანი თვითონ თვითმმართველი ყოფილიყო ანუ ისიც პრობლემა ანუ ხანესმინდა ხო მე თვითონაც არ ვიცი რა მინდა აი აბსოლუტურად მაგაზე უფრო თავისუფლება არ იქნებოდა მაგრამ ერთი ადამიანი მას ვერ გააკეთებს სად გადის შუალედი საქართველოს ერთი დემოკრატიას და ეკონომიკას აი ხო ოქრო შუალედი ახლა ფრანგებისთვის 1300 მუნიციპალიტეტი დიდია და მაგალითად ფრანგები გაუგნებულები შეიძლება დარჩენ რომ როგორ იმაში რა ქვია რა არის რეგიონი ხო არ არის თქვა ქარელი ამდენი 1000 კაცი ცხოვრობს 1000 ქარელი უნდა იყოს დაიყოს ერთი 15-20 მუნიციპალიტეტი აი ევროპული სტანდარტი ერთად ქარელის მუნიციპალიტეტი რეგიონია ინგლისში და ქართლი არის ერთი მუნიციპალიტეტი მაგრამ ინგლისში იქ არის სხვა სისტემა ფერიშების ანუ სამრევლოების სისტემა და ინგლისური სისტემა ვერ გაამართა ვერც საფრანგეთში ვერც გერმანიაში თუ ინგლისის მხოლოდ ვერ შოტლანდიაში ინგლისური სისტემა ამართებს ინგლისში იქ მერი არჩეული მოდია ჯენტმენი სიტყვას დებს რომ ამას შეასრულებს მე რა მოსახლეობის ჯგუფი თხოვს და 1710-იანი წლები 1717-ში მიიღეს თუ არ ვთები ეს პირველად ეს 300 წლის მანძილზე ერთი შემთხვევა არ ყოფილა რომ მერსეს გადაეთქვას ახლა ას ფრანგი ას გერმანელი და ქართველი მithumetes ახლა ნუ ახლა ჩვენ ალბათ სიცილით მოგდება ადამიანი ეს რო უთხრათ ხო გერმანელს თავის წესრიგი ორდერუნგ წესრიგი 1 2 3 აიცვაი და თქვა რაღაც სისტემა ჩამოყალიბებულია ეს არის ხარის ეს და იქ მუშაობენ ფრანგებს უფრო ადგილობრივ ადგილი თემი ითხოვს რაღაცას და არ აინტერესებს ქვეყანაში რა ხდება მათი ინტერესი ყველას თავისი ის აქვს ყველას თავისი პლუსი და მინუსი აქვს ბუნებრივია და ჩვენ უნდა ვნახოთ ჩვენი სისტემა და აქ ევროკავშირის ან ევროსაბჭოს მიერ დადგენილი რამე კონკრეტული სტანდარტებზე ხო არის მუნიციპალიტეტების სიდიდეზე არ არის ეს დადგენილი იმიტომ რომ პირდაპირ წერია რომ ეს არის ქვეყნის შიდა საქმე ეროვნული საქმე და გადაწყვეტეთ მაგრამ ისე უნდა იყოს მოწყობილი რომ ეს უნდა იყოს მაქსიმალურად მიახლოებული მოსახლეობასთან ერთი ეს შეიძლება საქართველოს დავარქვა საქართველოს მერი ერთი მთავარი და დავსვათ ადამიანი და ამჩენ გავაუქმოთ ყველაფერი ესეც შეიძლება თქვა მაგას ხელს არ შეგვიშლის არავინ მაგრამ თუ არ იმართაო მე ჩვენა დაგობრალოთ და ჩვენა დაგეხმარებით მოკეთ ესეთი ის არის მე ან დედამიწის გამგებელი დავარქვათ ვიღაცა და ყველაფერი გავაუქმოთ ქვეყნები აღა რა ფული იქნება ხო წარმოგიდგენიათ ახლა 100 ტრილიონზე მეტი შემოსავალი იქნება ყოველ ბიუჯეტი ხო მაგრამ ახლა ნუ რეალურად ახლა საწყალე რამდენიმე მილიონ ჩინელს ან რამდენიმე 1000 ქართველს თუ 100000 თუ ბრაზილიას ვარ სიფშიში სიკვდილი ამოკრება მინიმუმ ეს კაცეშვილი მაგას ვერ მიხედავს იმ მილიარდობით ადამიანის პრობლემის ფორმაზე ხო ანუ რატომ ეს არის ჩვენი განსაზღვრა ტრადიციულად არსებობდა საქართველოში ორი დონე არსებობდა ეს არის რეალობა ეს იყო თქვა ხარეები საერისთავოები რომელიც თქვა ერთიანდებოდნენ ხან დამოუკიდებლები იყვნენ თქვა ხან ერთიანი სახელმწიფოს იმას თქვა სამეგრელო იყო კახეთი იყო ხარეების დონეზე ან უფრო ესეთ ერისთავების თქვა სამფლობელო ხან დამოუკიდებელი სამთავროები. ქვედა დონეზე იყო ქალაქები და თემები, ახლა თემები ზოგი სოფელი შეეწყმებოდა მეორე სოფელს, ეს ბუნებრივი პროცესი იყო და ამისათვის ოქროს წესი თქო იპოვეს თავი უკვე როცა ამაზე დაიწყო საუბარი, ამერიკის შექმნამდე ამერიკის კოლონისტებმა მოსახლეობას უნდა ქმნის
Ukraine lebt ja auch mit dem Terror, ist Argie im Matwis. Schwenk ihr Tweet, es ist Argie, da wird man schwenkt, wenn wir Gawa auch mit. Bune Priverum, es Morigit Algacha, Chatau, Progasage Patron Gamma, Hato, Damu Kidablovis, Osdat, es ist Gamma, es ist Hakatolos Modul, Alge Bitcoin, Gamsa Hurdi, es ist Algot Motor, Mech, Mech, Howard Naiko, Meriko, Shevard Nazis, Tinatolos Police, von der Zentralisation, Otmachun, Otmoto Tramet, es Mech, Howard Naiko, Meri, Selber, Wahagaz, Reporter, Joanni, Gupis, es Horiata, Sertiori, Zerifian, Howard Naiko, Amasmova, Wardevita, Taizko, Wacham, National Mazrov, Sakashun, Taizko. Sami ოთხში ხუთში ზაპარაგე და ექვსში პირიქით შეაბრუნდა ჩააგდო მე დაიწყო რაღაც საუბარი 10 წელს მაგრამ ის უფრო დაბარდო მე იყო და ისიც შეწყდა მერე მოვიდა ქართული უცნობი და მაღალი თამაშა დააწესა და გასაგები ეს ძალიან საინტერესო იყო ჩავარდა და აი ახლა იგი მორიგი დაპირებების კვალობაზე ვართ მაგრამ ეს მრუდი ხან ზემოთავარდება ხალხ ქვემოთ მაგრამ მრავალ პარტიული მართველობის შემთხვევები არის თუ არა გამოსავალი ამ შემთხვევაში როცა ადგილობრივი თვითმმართველობა ხორციელდება ერთ პარტიულ ჭრილში ანუ ჩვენ და მოყოლებული რაც საქართველოში არსებობს ადგილობრივი თვითმმართველობა ფურცელზე მაინც ყოველთვის ყველა ეს მართველობის ფორმები და მექანიზმები ფუნქციონირებს იმ შემთხვევაში როცა მაგალითად მერიც და საკან 97-ში შეიძლება სხვანაირად 18 წელს ჩატარებული არჩევნები შედარებით მაგ გამონაკლისი ერთგვარად ანუ შემდეგი არჩევნები 2006-დან მოყოლებული თითქმის ისეთ შემთხვევები ფიქსირდება სადაც მაგალითად მერიც და საკრებულოც ანუ აღმასრულებელი და წარმომადგენლობითი ხელისუფლებაც ერთპარტიულია და ისინი ხშირად ერთმანეთთან კონფლიქტში არ შედიან ან ერთმანეთთან არც კოორდინაციაში უფრო მეტად კოორდინაციაში არიან ანუ ის მექანიზმები რაც დღეს ჩვენ გვაქვს ადგილობრივი თვითმმართველობაში ერთ-ერთი ხელის შემცველ ფაქტორად ან მრავალპარტიულობას
უბრალოდ ერთ პარტიულობას ხედავთ და მრავალპარტიულობა არის თუ არა გამოსავალი ამ ეს ერთ-ერთი გამოსავალია, თუმცა მრავალპარტიულობისათვის საჭირო ამ სისტემის შესვლაც. ძალზე მარტივად. შეიძლება თქვენ ჩვენი რა დააწყო თქვა მექანიზმი, მანქანის ელექტრობა, მაგრამ ბენზინი არ ჩაასხათ. შეიძლება ბენზინი ჩაასხათ, მაგრამ მოტორი ამოიღოთ. ახლა ის რომ კარგი ბენზინი ჩაასხით ან ელექტრობა ან სალონია ჩვენი რა მოწყობილი, ეს არ ნიშნავს იმას, მანქანა დადის. შეიძლება ჩვენიერი მოტორი გაქვს, აბურავები მოხსენით. ან ეს არის ფრიანად სისტემაზეა საუბარი, სადაც გამართული უნდა იყოს ეს ყოველივე. რა თქმა უნდა, ამას ეშველება. მე მეცაც ვიტყვი, რომ მე მაინც ოპტიმისტურად ვარ განწყობილი, მიუხედავად იმისა, რომ მოკლედ რო ჩვენ თითქმის მიუხედავად იმისა, რომ მანძილი არის საკმაოდ დიდი მანძილია, გავლენა და ეს ვარდნები იყო, ჩვენ ვთქვათ 100 ნაბიჯით 99 უკან პრინციპით, რამდენიმე ნაბიჯით გადავიწიეთ და დროში ჩვენ მაინც მივდივართ სწორი მიმართულებით, თავარია როდის 2100 წელს დავყარდება თუ 2020 წელს მივიღებთ ამ შედეგს და გარომე პირობები დღეს ჩვენ ბევრად გვიწყობს ხელს ასოცირებას და ის პროგრამები, რომელიც ევროპიდანაც მოდის, თუ ქართველებს ამის გამოყენება გვინდა. მე ძალიან დიდ მადლობას გადავხდი ჩვენი გადაცემის სტუმარს, ბარონ დავით ლოსაბერიძე იყო ჩვენი გადაცემის სტუმარი საინტერესო საუბრისთვის და ჩვენ მაყურებლებს ემშვიდობებით შემდეგ გადაცემამდე. მე ამ გადაცემის სამყვანი კოკი ღურაძე ვარ. მომავალ შეხვედრამდე გემშვიდობებით.